მოკლედ დააგიბრუნდით ურფესო ტელემაყურებლობო, კვლავ ნანა აგრძელებს თქვენთვის მუშაობას და როგორც დააგპირდით გადაცემის მეორე ნაწილშიც ქალბატონი მეყოლებოდა სტუმრად, მით უმეტეს რომ არაჩვეულებრივი ქალბატონი ძალიან საინტერესო ადამიანი და მე მახარებს ის ფაქტი რომ გამონახატრო იმის ფონზე რომ ზედმეტად გადატვირთულია, მაგრამ ვისაც ნანასთან ქონია შეხება ალბათ რთულია ხოლმე უარით გამოისტუმრო ნანა, აი ამ ფონზე ალბათ ერთი ორად აქვს მოტივაცია მარაჩვეულებრივ ქალბატონს. მაია ფესტონიძე, ექიმი ფსიქიატრი, მოგესალმებით ქალბატონო მაია, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად აი ამ სეზონზე პირველად ბრძანდებით ჩვენთან, იმის ფონზე რომ ძალიან მძიმე თემებზე გვიწევს საუბარი, ყოველთვის საინტერესოა თქვენი ვიზიტი ჩემთან. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებულ წელს გისურვებ. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მიესალმები ჩვენს მაყურებელს და მინდა ყველას უსურვო სულიერი და სხმატური ჯანმრთელობა პირველ რიგში. უკვე დანარჩენი მეორე ხარისხოვანი. შეიძლება ყველაფერი გარანტი იქნება ალბათ იმისა, რომ ვიყოთ მეტად ბედნიერები და დამოუკიდებლები. რა თქმა უნდა. მოკლედ, გასულ კვირას ფსიქიკური ჯანმრთელობის საერთაშორისო 4 აღენიშნა, ზედმეტად მნიშვნელოვანია ეს მოვლენები, რომელიც ჩვენს რგოლ ვითარდება, ამიტომ მადლობა, რომ მოგვეცა საშუალება ეთერში ვისაუბროთ. მოდით პირველ რიგში, ზამდანაც საგანგაშოა ეს სოფლიო სტატისტიკა, რომელიც ფსიქიკურ და ქცევით აშლილობის მაჩვენებელს უკავშირდება. ეხლა სანამ თქვენთან მოვიდოდი, გადავხედე საერთაშორისო ჯანდაცვის ორგანიზაციის მაჩვენებლებს და აღმოჩნდა, რომ ფსიქიური პრობლემები სხვადასხვა რეგისტრის, რა თქმა უნდა, არამხოლოდ ფსიქოზური რეგისტრი, გავიდა თავისი სიხშირით, დაიკავა ამ წუთში მეხუთე ადგილი. და ნავარაუდებია, რომ 2020 წლისათვის დეპრესია, ესეც ერთ-ერთი ფსიქიური პრობლემა, გავა მეორე ადგილზე შიდსის შემდგომ. ანუ ეს ყველაფერი რა იმას, რომ სამწუხაროდ არსებობს არდე ტენდენცია ფსიქიური ავადობის და შორეული პროგნოზების, რაც აი ამ პრობლემებს მოყვება, რა თქმა უნდა. ადამიანებმა რამდენად უნდა ვიზრუნოთ ზოგადად იმაზე, რომ ეს მაჩვენებელი ჭეშმარიტად არ განთავსდეს რამოდენიმე წლის შემდგომ მეორე პოზიციაზე. ჩვენზე რა არის დამოკიდებული? ჩვენ რამდენად შეგვიძლიათ ეს ფსიქიკური აშლილობები და ქცევით ნორმების დარღვევები ვაკონტროლოთ? ეს ჯანსაღი ცხოვრების წესი ერთ-ერთი არის ის ფაქტორი, რომელიც ხელს უშლის, რომ სხვადასხვა ფსიქიური პრობლემები წარმოვიდეს, რა თქმა უნდა. აქ მე გულისხმობ დასვენების და შრომის ცვალებადობას და ასევე იმათ ამ ბოლო წლებში პრობლემებს, რომელიც არის მეორადი ფსიქიური პრობლემები, ანუ გამოწეული სხვადასხვა ტიპის ინტოქსიკაციური ფსიქოზებიდან, ანუ ალკოგოლი, ნარკოტიკი, ჰაშიშის ბოროტად გამოყენება სამწუხაროდ იწვევს ცვლილებებს ფსიქიკაში, რომელიც შემდგომ წლები ჭირდება, რომ მოახდინოთ ადამიანის რეაბილიტაცია და სოციუმში დაბრუნება, ვისაც აი ეს პრობლემები მოყვებოდა. და იქიდან გამომდინარე, რომ უკვე შევეხერთ იმ თემას, რომელიც ნარკოტიკებთან არის დაკავშირებული, სამწუხაროდ იმ ასაკში, როდესაც რომელსაც ჩვენ თინეიჯერებს ვუწოდებთ, ძალიან გაახშირდა ინტოქსიკაციები, სხვადასხვა კლუბური ნარკოტიკების მოხმარება, აი ამ საშუალებების, რას ურჩევთ ზოგადად მშობლებს და იმ ბავშვებს, რომლებიც არაშინებთ ის ფაქტი, რომ ერთხელ მაინც გასინჯონ ეს ნარკოტიკები, ეს ერთჯერადია თავი ინუგეშონ და ამხრივ რამდენად ცუდი სტატისტიკა გქონდა საქართველოში? სამწუხაროდ ბავშვის ფსიქიკიდან გამომდინარე, მას ახასიათებს თითქოს ერთი დამოკიდებულება ყველა საკითხის მიმართ და უფრო მეტი იმპულსურობა, ანუ გადაწყვეტა და რაღაცა გააკეთა და ასევე მომეტებული ნობის მოყარეობა. ყველას გონია, რომ ის აერიდება ამ პრობლემას, როგორსაც ქვია ის გართულება, რომელიც მოყვება თუნდაც ამ კლუბური ნარკოტიკის ერთჯერად გამოყენებას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შემთხვევები დაფიქსირდა საკმაოდ სერიოზული ფსიქოზური რეგისტრის გამწავებებისა, როდესაც ერთჯერადად იყო გამოყენებული სხვადასხვა ტიპის კლუბური ნარკოტიკი. ამიტომ მშობელსაც მინდა უთხრა, რომ მაქსიმალური ინფორმაცია მიაწოდოს ბავშვებს, თუ რა შედეგებამდე შეიძლება ეს ყველაფერი მოვიდეს. ეს არის ერთადერთი გზა, რომ მოახდინოთ აი ამ პრობლემის პროფილაქტიკა, თორე შედეგები უკვე საკმაოდ რთულად მართვადი ხდება სამწუხაროდ ჩვენ სოციუმში. და ზოგადად ალბათ ძალიან ბევრი დრო დასჭირდება საუბარს, მაგრამ თუ კი მოკლედ მიმოვიხილავთ ფსიქიკური და ქცევითი აშლილობის რა ფორმები არსებობს და რომელი ასაკის ადამიანი რომელი ფორმისადმი არის მიდრეკილი? მინდა გითხრათ, რომ ის ფართო ცნება, რომელსაც ქვია ფსიქიატრია, შეიძლება
იცავს არა მხოლოდ ფსიქოზური რეგისტრის დარღვევებს, ეს ყველაზე უხეში ფორმის დარღვევა და სტატისტიკურად იმდენად ხშირი არ არის. ასევე ფსიქიატრია შეიცავს იმ პრობლემას, როგორცაც ქვია ნევროზული რეგისტრის დარღვევა. ანუ ფსიქოზური რეგისტრის დარღვევის დროს დარღვეულია გარემოს და მიმდინარე მოვლენების ადეკვატური აღქმა. ხდება მოვლენების არასწორი ინტერპრეტაცია და შესაბამისად მეორადად უკვე ირღვევა ქცევა ადამიანის. უფრო მსუბუქი ფორმა დარღვევის ეს არის ნევროზული რეგისტრი და აი ეს უკვე ნევროზული რეგისტრის მაჩვენებლები სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში სტრესორთან იქნება ეს ასოცირებული თუ სხვა ფაქტორებთან საკმაოდ მატულობს. ასევე ფართოდ ასევე ფსიქიატრია შეიცავს იმ ქცევის დარღვევებს, რომელსაც ფსიქოპათიებს ეწოდება, ეს არის პიროვნების წყობა, რომელიც დაიბადა და იქნება ესეთი, მაგრამ შეგვიძლია სხვადასხვა საშუალებებით მოვახდინოთ აი ამ ქცევის ნორმალიზება და ნაკლებად იმპულსური რომ გავხადოთ. რაც ხება სხვადასხვა საკობრივ ჯგუფში არის სხვადასხვა რისკ ფაქტორები, ანუ სხვადასხვა პრობლემები სხვადასხვა საკობრივ ჯგუფში იწყება. აი მაგალითად თუ საუბრობთ პატარა ბავშვებზე, ყველაზე ასაკი 3 წელს სამწლამდე ბავშვები, აქ არის რისკ ფაქტორი, რომ წამოვიდეს პრობლემები, როგორიც არის აუტიზმი, აუტისტური სპექტრის არჩილობა, გენური ეპილეფსია, ასევე განვითარების ზოგადი დარღვევები, ყურადღების დეფიციტები, ეს ამასაკობრივ ჯგუფში. ჩვენ თუ კი ამასაკობრივ ჯგუფს დავლახავთ, უკვე სხვა პრობლემებია, მაგალითად გარდატეხის პერიოდში ეს უკვე ქცევითი არშილობები მოდის და სხვადასხვა ტიპის დეკომპენსაციები ქცევითი არშილობების დროს, უკვე 18 წლის ზემოთ უშუალოდ ჩვენს გენომში დეტერმინირებული შიზოფრენია, სხვადასხვა ტიპის ფსიქიური არშილობები, ინვოლუციის ასაკს ახასიათებს, ყველაზე მეტი სიხშირით გვხვდება ინვოლუციური დეპრესია, ანუ კლიმაქსურ პერიოდს როდესაც ვეძახით, ხო, იქ მოდის უკვე დეპრესია და მასთან ასოცირებული პრობლემები. 60 წლის ზემოთ უკვე ასაკობრივი დაავადებები, ყველას აქვს თავთავისი რისკ ფაქტორები და ყველა ასაკის ადამიანს შეიძლება მოხდეს ფსიქიატრთან ადრე თუ გვიან შესაბამისად. და სიმპტომები, პირველადი სიმპტომები, რომელიც უკვე მიგვანიშნებს, რომ რაღაც ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. იცით რა შეა საქმე, როდესაც ფსიქიურად ჯამრთელი ადამიანი ის სულფასოდაც შეიცნობს ცხოვრებას, თავის სიხარულს, აქვს განცდა, აქვს ფსიქიკურ ჯანმრთელად ემოციები, რა თქმა უნდა, მას ფსიქიკურ ჯანმრთელად ადამიანს აქვს უნარი გააკონტროლოს მისი ქცევა და მიიღოს იამონება ყოველდღიური. თუმცა რეალობა რამდენად გვაძლევს საშუალებას და ფონს, რომ თითოეული ჩვენი ქმედება იყოს გაკონტროლებული. თუ კი ჯანსაღი არის ადამიანი, ის აკეთებს ამას. აი, როდესაც უკვე მიდის დისტრესი, აი ეს უკვე იკარგავს, ხდება ადამიანი უფრო იმპულსური, ხდება უფრო დეპრესიული, უფრო შეშინებული, შფოთვა მოდის და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აი განასხვავებენ ნევროზული რეგისტრის სიმპტომებს და ფსიქოზური რეგისტრის, ხო, რა თქმა უნდა, ხო. აი ნევროზული რეგისტრისთვის დამახასიათებელია დეპრესია, ფობიები, სხვადასხვა ტიპის ფობიები, აკვიატებული აზრები, ქცევითი დარღვევები, ხო? როდესაც საუბრობთ უკვე ფსიქოზური რეგისტრის დარღვევებზე, ამ შემთხვევაში უკვე როგორც გითხარით, უხეში დარღვევა რეალობის აღქმისა და მისთვის არის დამახასიათებელი ჰალუცინაციები, ბოდვა, მოუწესრიგებელი ქცევები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ის ნიშნები, რომლებიც მიუნიშნებს, რომ რაღაც ფსიქიკაში არის დარღვევა და საჭიროა რომ მიმართონ შესაბამის სპეციალისტს, რომ რაღაცა გამოვასწორო. და რაც შეეხება სპეციალისტს, ალბათ ერთო რთულია მივიდეს ადამიანის გადაწყვეტილებამდე, რომ ეწვიოს ფსიქიატრს. და რა არის ამ ყველაფრის ფონი, რომ ადამიანები თავს არიდებენ ფსიქიატრთან ვიზიტს? ეხლა ზუსტად გადავხედე სტატისტიკას და აღმოჩნდა, რომ ამერიკაში ყოველი მეხუთე ამერიკელი წელიწადში ერთხელ მაინც მიდის ფსიქიატრთან. ეს არ ნიშნავს ჩვენთან არა, რა თქმა უნდა, ჩვენი მონაცემებით მე-9 ადამიანის ჭირდება სხვადასხვა დონის ფსიქიატრიული ჩარევა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამერიკელები უფრო ავად არიან ვიდრე ქართველები. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ კულტურა ცოტა სხვანაირად არის განვითარებული და ადამიანს არ ცხენია აღიაროს, რომ მას აქვს გარკვეული სულიერი პრობლემები. ანალოგიური მონაცემები პოსაბჭოთა
ცოტა სივრცეში, რატომღაც ფსიქიატრიული პრობლემა ირთვება სირცხვილად და აი სულ უხსნია ადამიანს, რომ თუკი ადამიანს აქვს ფილტვების ანთება და მისი მკურნალობა არ არის სირცხვილი, რატო არის სირცხვილი, თუნდაც დეპრესიის მკურნალობა, ხო, ეხლა და რატო ხდება აი ამ საკითხის გასაიდუმლოება. ეს ალბათ უფრო შიშის განდა ნაკლებად ინფორმირებულობა არის საზოგადოების აი ამ საკითხების მიმართ. შეიძლება ნაციონალობრივ ეს პრობლემა იყოს სანდოობისა იმ ექიმის და იმ დაწესებულებაში, რომელსაც მიმართავთ. თუმცაც აქ მინდა გითხრათ, რომ რაც შეეხება ჩვენ სპექტს, ანუ ფსიქიატრიულ დაწესებულებას, აქ აბსოლუტურად სანდოობა არის იმისი, რომ ის ინფორმაცია, რასაც ჩვენ ფლობთ, ექიმები ნამდვილად არანაირად არ იქნება გათქმული და წინ პაციენტს და მის ოჯახის წევრებს შემდგომ მას არ დახვდება ძალსახად. ასე რომ რას ურჩევთ ადამიანებს უნდა ეწვიონ ფსიქიატრს და ვისაუბრეთ უშუალოდ მკურნალობა, როგორ ხდება, ეს ყველაფერი ინდივიდუალურია, როგორ მიმდინარეობს მკურნალობა, რამდენად ხანგრძლივი პროცესია თუ ეს აშლილობებიც ან ქრონიკულია და შეიძლება ადრე თუ გვიან მაინც იჩინოს თავი. ა როგორ არის ეცეთ პირველ რიგში, ნუ ეტა ხდება პრობლემის აღიარება. თუ კი ადამიანი არ აღიარებს, მაშინ მას ვერ უმკურნალებ, ხო? ანუ აქ უნდა იყოს ადამიანი უნდა მოდიოდეს ექიმთან თავისი ჩივილების და სურვილით, რომ დახმარება გაუწიოს, ხო? ეს შემთხვევაში. რა თქმა უნდა, მკურნალობა ინდივიდუალურია ჩვენთან. იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი ისტორია, თავისი სიმპტომები, აქ სხვანაირად არ გამოვა. რაც შეეხება მკურნალობის სიმწავეს, ანუ ის რომ ადამიანმა კარგად იგრძნო, ამას დიდი დრო არ ჭირდება. ცალსახად რამდენიმე კვირაში როგორც წესი ხერხდება მდგომარეობის სტაბილიზაცია. მაგრამ რა შეხვდები ჩვენ სირთულეს, როდესაც თავს ადამიანი უკვე კარგად გრძნობს, ის წყვეტს მკურნალობას, ხო, მედიკამენტების მიღებას. გონია რომ ეს ყველაფერი ჩამთავრდა და არასოდეს მისო კურსი რას რაღაც. ხო, აი ხა ესე თქვა, მინდა ურჩიო ყველას, რომ ეს პრობლემა, ფსიქიური პრობლემა არ არის ის, რომელიც დაუშვა დღეს და გუშინ, ძირითადში დღეს და გუშინ გამოვლენდა. ხო, ადამიანს ცხოვრების განმავლობაში უგროვდება გარკვეული ნეგატიური გამოცდილება და ის ადრე თუ გვიან იჩენს თავს. ამიტომ შედეგად მკურნალობა ერთი და ორდღიანი ცალსახად არ არის. მდგომარეობის სტაბილიზაციის შემდგომ 6 თვე მაინც უნდა მიიღოს ადამიანმა პრეპარატები, რომ შევამციროთ ალბათობა, რომ მსგავსი პრობლემები მის ცხოვრებაში კიდევ წამოვა, რა თქმა უნდა. აჰა. ქალბატონო მაია, თქვენ ბრძანეთ, რომ ხშირ შემთხვევაში პაციენტი უარს აცხადებს ექიმთან, ამ შემთხვევაში ფსიქიატრთან ვიზიტს იმის გამო, რომ თითქოს და კონფიდენციალობის დარღვევის ეშინია. ზოგადად საზოგადოებაში გაბატონებული სტიგმა რამდენად აფერხებს მათ ვიზიტს შემდგომ უკვე სპეციალისტებთან. დიახ, ესეც არის, რომ შიში აქვს ზოგადად, რომ ექიმი ან არასწორად მიიღებს მის რეალურ პრობლემას, ან გათქვამს, მაგრამ ნამდვილად მინდა კიდევ ერთხელ გავმეორდები, რომ ეხლა ჩვენ ფსიქიატრები ზოგადად მოსახლეობას ვერ შევცვლით იმ ხრივ, რომ ისინი უფრო მეტად ტოლერანტული გახდნენ და დაუშვათ სხვანაირი თვალით არ უყურონ ის ადამიანს, რომელიც მათგან განსხვავებული და მას აქვს ეს პრობლემები. როგორც გითხარით, არც ერთი ადამიანი ჯერჯერობით არ არის დაცული, რომ მას გარკვეული ცხოვრების განვითარების ეტაპზე არ წამოვა სხვადასხვა ტიპის ფსიქიური პრობლემები და აი მათაც უნდა გაგება და თანადგომა და არა ის, რომ გაიცინოს ან ჩაიქილიკოს, რომ მას რაღაც ეს პრობლემები აქვს, ხო? და კიდევ გამეორებ, რომ ის ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ფსიქიატრები ფლობთ, ეს არის კონფიდენციალური და ნამდვილად არასოდეს გარანტად დავდგები, რომ არასოდეს ჩვენი ინფორმაცია წინ პაციენტს არ დახვდება, არ მის ოჯახის წევრებს და რაღაცაში ხელს არ შეუშლის. და საინტერესოა სახელმწიფო როგორ ზრუნავს. იცით ადამიანებს და რა პროგრამები არსებობს და ინტერესიდან დობა ამ შემთხვევაში იმ პროგრამებისადმი რამდენად იყენებენ საჭირო ადამიანები ამ ყველაფერს. როგორ არის, იცით თავიდან აი როდესაც ყალიბდებოდა ფსიქიატრული დახმარება და თუნდაც აი 2000 წლამდე ხომ იყო ორი ტიპის მომსახურეობა, ეს იყო ამბულატორიული სერვისი, ანუ მოდიოდა პაციენტი, ღებულობდა დანიშნულებას, მედიკამენტებს და მედიოდა სახლში და სტაციონარული სერვისი. სტაციონარულ სერვისში გამოყოფდნენ იძულებით მკურნალობას და ნებაყოფლობით მკურნალობას. ეხა უკვე როდესაც დაითვალა მთავრობამ, აღმოჩნდა რომ სტაციონარული მკურნალობა გაცილებით ძვირად ჯდება ვიდრე ამ დაავადებების პროფილაქტიკა და აი ბოლო 10 წელია უკვე რაც არსებობს ის პროგრამები, რომლებიც ეხმარება დაავადების პროფილაქტიკაში, ან დაავადების გამწვავებაში. ეს არის როგორ ხორციელდება ეს პროგრამა? აი, აქ ხსნით ახავე, ეს არის ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია.
ეს პროგრამა არის კრიზისული ინტერვენციის პროგრამა, რომელზეც ჩვენ გვქონდა თუ გახსოვთ თქვენთან საუბარი და არის მობილური ჯგუფების პროგრამა. ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის პროგრამები, ეს არის პროგრამა, რომელიც ასწავლის ადამიანს, ვისაც აქვს სხვადასხვა ტიპის ფსიქიური დარღვევები, რომ ისწავლოს ამ პროგრამა ამ დაავადებასთან ერთად თანაცხოვრება. ანუ თუ კი ადამიანს მაგალითად აქვს ჰიპერტონური დაავადება, ის არ გვხვდება ამით, ხო, მაგრამ სწავლობს როგორ უნდა გააგრძელოს ის ცხოვრება, ხო? როგორ უნდა მართოს ეს? უბრალოდ ანალოგიურს ვასწავლეთ ჩვენს პაციენტებს, იქ გამოიყოფა სხვადასხვა ტიპის სიმპტომები და ვასწავლეთ როგორ უნდა მართოს თავისი დაავადება, რომ დაავადების გამწვავების სიხშირე დავიდეს მინიმუმამდე და ადამიანი უფრო კარგად იცხოვრობს და ნაკლები ალბათობა იყოს იმისი, რომ ადამიანი მოხდეს სტაციონარში. აი ამან ნამდვილად რეალური შედეგები გამოიღო და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ეკონომიურიც გახდა სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ როგორც გითხარით, სტაციონარულ სერვისზე დახარჯული თანხები უფრო ძვირია, უფრო მეტია რაოდენობრივად, ვიდრე სარეაბილიტაციო პროგრამაზე. ხო, აი ეს სარეაბილიტაციო პროგრამას. რაც შეეხება კრიზისული ინტერვენციის პროგრამას, ამაზე გქონდა ჩვენ თქვენთან საუბარი და ესე საკმაოდ კარგი პროგრამაა, რომ აქაც არის დაცული, რა თქმა უნდა, კონფიდენციალობა. ეს არის უფასო პროგრამა, რომელიც ეხმარება ადამიანს, რომელსაც აქვს სულიერი კრიზისული მდგომარეობა. ანუ არის რაღაცა ჩიხში, საიდანაც ვერ ხედავს თითქოს გამოსავალს. აქ ისა მულტიდისციპლინარული ჯგუფი მუშაობს, ფსიქიატრი, ფსიქოლოგი, სხვადასხვა კომპლექსური მიდგომა. კი, დიახ. და ვაძლიერებთ ადამიანს პიროვნულად, რომ შემდგომ მან შეძლოს თავისი პრობლემების გადალახვა. ზოგჯერ არის, რომ მითხარი რა გავაკეთო. ესეთი პრინციპი არ არის, ხო? ჩვენ ექიმები იქნება თუ ფსიქოლოგი იქნება თუ ვინც იქნება, მზარეცებს ადამიანს ცხოვრებაში ვერ მივაწვით, ხო, როგორ უნდა გააგრძელოს ცხოვრება. მაგრამ ვაძლიერებთ იმ ადამიანს მის პიროვნულ თვისებებს იმ დონეზე, რომ მან უკვე შეძლოს თვითონ დამოუკიდებლად ეს თავისი პრობლემების გადალახვა. და ძალიან კარგი პროგრამა, მობილური პროგრამა, რომელიც მუშაობს ისეთ პაციენტებზე, რომლებიც ხშირად ხდებიან სტაციონარში, იმიტომ რომ საავადმყოფოდან რომ გაეწერებიან, ვარ სამბობენ მედიკამენტების მიღებაზე, ხო? აი ამ შემთხვევაში უკვე არის ესეთი სერვისი, რომ თვითონ ექიმი, ფსიქოლოგი და ისე მულტიდისციპლინარული ჯგუფი მიდიან ბინაზე ყოველდღიურად, აფასებენ მდგომარეობას, აძლევენ მედიკამენტებს, ამოწმებენ რამდენად ხდება ამ მედიკამენტის მიღება და ეს უკვე ძალიან კარგი გარანტია იმისა, რომ დავიცვათ ხალხი განმეორებით სტაციონარში მოხვედრის. საკეთ საინტერესო პროგრამები და პროექტები აქვს, რა თქმა უნდა. როგორ მოისურვებენ ჩართულობას, ეს მათი არის დამოკიდებული. ეთერს მიღმა, როდესაც ვემზადებოდით ეთერში, შემოსასვლელად ვახსენეთ რელაქსაცია. ნებისმიერ ადამიანს ჭირდება რელაქსაცია. ალბათ ეს ყველაფერიც განტვირთვაც ინდივიდუალურია, მაგრამ ყოველთვის არსებობს დედამიწაზე შანსები, რომ გადავირჩინოთ თავი ამა თუ იმ პრობლემის გამო. კიდევ ერთხელ შევჯერდეთ, ადამიანი როგორ უნდა ცხოვრობდეს, ალბათ მან უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ არსებობს რაღაც კონკრეტული მოცემულობა, რომელიც შემდგომ თავის ფანტაზიით გაალამაზებს ხოლმე. ის მოცემულობა, რომლითაც შეიძლება მსგავსი პრობლემებისგან დავიცვათ თავი, კიდევ ერთხელ თუ არ დაიზარებთ, რომ შევეჯამოთ გადაცემა. თალსახად ჯანსაღი ცხოვრების წესი ეს არის. უდაო აპრიორი, რომელსაც უნდა მიყვეთ, რომ თავი დავიცვათ სხვადასხვა სტრესებისგან. თქვენთან მქონდა საუბარი, რომ ძალიან ეხა რაშია საქმე, აი ცხოვრების რითმი ძალიან მაღალია, ხო? და ეს აი ყოველდღიურობა სტრესება შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის დისტრესი. ამიტომ ყველა ადამიანს აქვს თავისი ინდივიდუალური სარელაქსაციო მეთოდი, რომელიცგანაც ის იცავს სტრესისგან, რომ დეპრესია არ წამოდეს. თუ დეპრესია წამოვიდა, აქ უკვე ჩვენ ვერთვებით, მაგრამ ხალხისთვის ინდივიდუალური ზოგი ხა მაგალითად მე მიყვარდა მუსიკა, მიყვარს კარგი სასიამოვნო საქმიანობა ან მცენარეების მოვლა. ეს ყველა ადამიანს ინდივიდუალური აქვს, ამას ვერ ასწავლ, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი ინდივიდუალური თვისებები. თვით გადარჩენის, ხომ? თვით სასიამოვნო შთაბეჭდილებების მიღების, რომ განიტვირთოს და აღარ იფიქროს ცუდ რაღაცაზე და ცალსახა ჯანსაღი ცხოვრების წესის ერთ-ერთი სერიოზული არგუმენტი ეს არის, რომ თავი დავიცვათ ნარკოტიკების, ალკოგოლის და სხვადასხვა ქიმიური საშუალებების მიღებიდან, რომელიც ხო გაწყობას იმ მომენტში, თუმცა საკმაოდ სერიოზულ შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს ჩვენ. და მოკლედ თითოეული სიმპტომი, რომელიც თქვენ ბრძანეთ, აუცილებლად ეწვიეთ მათ, ვინც იზრუნებს, რომ შემდგომში რთულ ფორმებში არ გადავიდეს და თავი დაიცვათ. მოკლედ, ალბათ ეს იქნება თუ კი მთავარი გზავნილი საზოგადოებისადმი, თუ კი შევჯერდებით, თუ სურვილი გაქვთ შეგიძლიათ დაამატოთ რაიმე. არაფერ, მე მინდა ვთქვა, რომ ბოლო პერიოდში
Samtu haru dimata egret odebuma lavirebuma depresiam anu ra khteba titone ar uchirs adamians aghiaros rom mas aqs depresia da is midis khvadasva tipis ekimebshi mas atsuxebs guli atsuxebs kuchi atsuxebs qela problema da arasulieri problema da ai amashi dro da finansuri sashvalebebi ikargeba ramodenime tve chirdeba ro shemdgom rodsats gamoirichxeba is problema is problema da ratkma unda da mere ukve khteba mogvianebit etapze gadmomisamart Therapeutebis mier, psychiatr. And Ahmustar, Holot Sakartu statistic are copula, SET, Ormuzati procent, therapy patient, Bissarum, Lipsmidian therapeut, Arshadas, what she lived, Ahmustar, Misukan, modis depressia, there is problem, no matter to show psychiatry and sheikh teba. Holot Chalibuquarin's problem is Argotlos, Nugashis. Sabbath, Salpatro. Ara. My grandpa Persia was let out to look to give Drozim, you head up Nebisme problems. Silent Titi Matlobarogos, all she says, Yamno, got Conimus Penets, and Matabuski sort of dam, Kosha of the Bint, Met David or Paquet, Titi Matlobat, Kavich and Tanet. Mogatrupas at Elema Gura Blobo, and the Dagim Shido was traced at Twist, he can gamum, Titaro, Gadat Sematavis, Logic or Tassas Rosmua, Hodakal, but only my paste on the Ekimi psychiatric stone rope da, Moket individual or Riat Sakutari problem. Მის გადაჭრის მიგნება, მაგრამ შეგვიძლია ეს ყველაფერი საკუთარ თავებში ვიპოვოთ და გავლამაზოთ ერთმანეთს თითოეული წამი. გახდით ნანა ტრადიციულად მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის მუშაობდით. Მადლობთ ყურადღებისთვის. Ყვალ შევხვდებით ერთმანეთს წარმატებულ დღეს კისურებთ. Კარგად იყავით, ნახვამდის.